მოგესალმებით მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პირდაპირი ჩართვები და ტარო საჯარო გაშლები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ სამშაბათი დღის პროგნოზი. მოდით ვნახოთ, როგორი იქნება სამშაბათი დღე თქვენთვის. ერთ ურთიერთობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ნახოთ აბა. ინფორმაციას მოგაწვდით ორ ვარიანტად. ჯერ პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ. სამშაბათი დღე როგორი იქნება თქვენთვის? მიყვარს ხოლმე ლენორმანს ვეკითხები ჯერ ზოგადად, როგორ ხედავს სამშაბათ დღეს, ზოგადად როგორი იქნება სამშაბათი დღე თქვენთვის. ნახოთ აბა, როგორი იქნება სამშაბათი დღე ზოგადად თქვენთვის. პირველი ვარიანტისთვის, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენი იყოს. მომისმინეთ ბოლომდე. როგორ ხედავს სამშაბათ დღეს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის? სამშაბათი დღე რაღაცის დასასრულია, სამშაბათ დღეს რაღაცა მთავრდება. ეს არის, იცით, როგორ დასასრული, რაღაცა ხანგრძლივი, რაც ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს იყოს ავადმყოფობა, შეიძლება ეს იყოს გაჭირვება, ფინანსური გაჭირვება, შეიძლება ეს იყოს გამუდმებული რაღაცა ნერვიულობა, რაღაცა პრობლემა, რაღაცასთან დაკავშირებული რაღაცა პრობლემა. გესმით, აი ამისი დასასრული ჩანს სამშაბათ დღეს. მოდით ნახოთ აბა, ზოგადად როგორ ხედავს ახლა აი ამ სამშაბათ დღეს ეს პატარა ლენორმანი. ნახოთ. სამშაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. აბა, ნახოთ რა მთავრდება, ასეთი რა არის, რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ აბა, და რა იწყება. როცა რაღაცა მთავრდება, იქვე ახალიც იწყება. ეს აქსიომა. აბა, ნახოთ პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობას. ნახოთ სამშაბათი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს. პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობები გადასარევად ჩანს პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა, ესე იგი ეს რაღაცის დასასრული პირად ურთიერთობას არ ეხება. ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა, ბედნიერი და პირიქით, ახალ ამბავს უნდა ელოდოთ. ისიცით, როგორი რაღაცა, რაც ეხება პირად ურთიერთობას, ანუ პარტნიორულ ურთიერთობას. შეიძლება პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, გესმით, თქვენი საბედო, აი რაღაცა ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია ოჯახთან, დაქორწინებასთან, ბედნიერებასთან, გესმით? აი რაღაცა ისეთი ინფორმაცია. ხვალინდელი დღე. აბა, ვნახოთ. ეხლა კარიერა. კარიერა ვნახოთ, როგორ ხედავს კარიერას სამშაბათ დღეს. ვნახოთ აბა კარიერას. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. ფინანსები. რაც შეეხება კარიერას და ფინანსებს, ხართ ძალიან ფრთხილად, ძალიან იცით როგორ, აი ძალიან დაძაბული ხართ თქვენ ამ ფინანსებთან დაკავშირებით. რაღაც თითქოს მოლოდინი გაქვთ, რომ ვიღაცას მიაქვს, ან არ გაგიფუჭდეთ საქმე, ან არ ჩაგივარდეთ ეს რაღაცა ჩანაფიქრი, რაც თქვენს ბიზნესს ეხება, რაც თქვენ ფინანსურ შემოსავლებს ეხება. რაღაც აი ესე ხართ დაძაბული და იმის მოლოდინში, რომ ვაი, აი რაღაცა არ იყოს, რაღაცა მხელი არ შეგიშალოთ, რაღაც აი ესეთი სიტუაცია გაქვთ. აბა, ვნახოთ, როგორი გაგრძელება ექნება ამას და ეს ცდება უკვე ხვალინდელ, ისა უფრო სწორად სამშაბათის დღეს.
Nu geșiniat ce mă cargo, o la pericargat, e cneba, ai nahet, cunii finanțebi, ertiurat, cam rau de ba, ertiurat, gazli, ertiurat, finanțuri și musalebi. Echlav nahot, cunii ceam teloga. Race, echlav ceam teloga, spirveli variantistui, sam șabati tristui. Ceam teloga. Ai acces jamtelobis problema, romelic gadist kvengan, ai soret es pirveli argani, romelic amovida ai ak, didele normanshi, soret aesiko, amazi mikvititebda, rom aes avant opoba es ragatsa patara problema, jamtelobasan ratsaris dakavshirebuli, gadist kvengan, da stabiluri jamteloba shemodis. Avant opubas, ჩაანაცვლებს ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. Შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ხვალინდელ დღესაა, ვნახოთ სამშაბათი დღე, ხო, ხვალ. Და ესე იგი ეს ვიდეო იწერება წინასწარ დღეს და ხვალ დილით 10 საათზე იქნება პრემიერა. Ესე იგი, ეხლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ აბა. Халхтан თქვენი ურთიერთობა ან ოჯახის წევრებთან ან პარტნიორებთან халхтан თქვენი ურთიერთობა სამშაბათ დღეს ცოტა რაღაც ვერ გამოგდით ისე კარგად შეხმატკბილებულები ვერ იქნებით რაღაც შეიძლება ის იყვნენ ესენი იყვნენ ოჯახის წევრები მე მგონი სავარაუდოდ უფრო მამაკაცია აი ნახეთ აი ესეთი ის ამოვიდა ესეთი უსიამოვნების ნეგატიური კარტი და მამაკაცი ზურგ შექცევით. Შეიძლება ესეც განიხილებოდეს აი იმ რაღაცა დასასრულთან ერთად, რომელიც ამოვიდა აი ამ ლენორმანთან. Პირველი ვარიანტისთვის შეიძლება რაღაცა ურთიერთობა მთავრდება კონკრეტულ მამაკაცთან. გესმით? Შეიძლება ეს იყოს ამხანაგი მეგობარი, შეიძლება იყოს პარტნიორი, მაგრამ პარტნიორთან დაკავშირებით ამოვიდა კარგი ინფორმაცია. Უფრო სწორად როგორი ნახეთ? Пирати ურთიერთობა, პარტნიორი კი არა, пират ცხოვრებაში, ამოვიდა რაღაცა, აი შემოდის, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი, სიახლე, გესმით, რომელსაც მოაქვს თქვენთვის ბედნიერება. Არ არის გამორიცხული, რომ აი სწორედ აი ამ ძველ პარტნიორთან ქონდეთ თქვენ რაღაცა ესეთი უთანხმოება და სწორედ აი ამ ძველ პარტნიორთან თავდებოდეს აი ეს ურთიერთობა, რაღაც აი ძალიან ისეთი მომაბეზრებელი და დამღლელი ურთიერთობა. Და სამაგიეროდ შემოდის თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ბედნიერი, ძალიან კარგი და იტყვით რომ მართლა სად ვიყავი ამდენ ხანს რომ აი ამას როგორ შევწირე ჩემი ცხოვრება. Აი რაღაც შეიძლება ესეც გითქვათ. Აი ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. Ამ პირველ ვარიანტთან დაკავშირებით, ხო, ესე იგი სამშაბათი დღისთვის რა ჩანაფიქრიც გაქვთ? Აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ლენორმანი თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას სამშაბათ დღეს? Აბა ვნახოთ. სამშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი პირველი ვარიანტისთვის გადასარევია. აი ნახეთ. პირდაპირ აი ღვთის მფარველობა გაქვთ ამ რაღაცას საქმეში, რასაც თქვენ აპირებთ სამშაბათ დღეს. Კიდევ შეგახსენებთ, ვიდეო იწერება წინასწარ და პრემიერა შედგება სამშაბათი დღის, ანუ ხვალინდელი დღის 10 საათზე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა კი ადამიანს დაინტერესდება კონკრეტულად სამშაბათი დღის პროგნოზი. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და შეიძლება აი ეს ინფორმაცია კიდევ სხვა ადამიანებსაც რეზონირდეს. ხო, რაც შეეხება პირველი ვარიანტის აი ჩანაფიქრებთან დაკავშირებით, აი თქვენი ჩანაფიქრი ძალიან კარგად, ძალიან თქვენ სათქვენოდ, თქვენი ინტერესების გათვალისწინებით აი ისე ასრულდება. Შეიძლება ეს ეხებოდეს სასამართლო გადაწყვეტილებას, შეიძლება რაღაც მშენებლობას, რაღაცის ყიდვას, ურთიერთობის დაალაგებას, აი რაც არ უნდა იყოს თქვენი ჩანაფიქრი. Აი ესეთნაირად მოგვარდება.
ესე, ეს იყო პირველი ვარიანტი. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი სამშაბათი დღისთვის. ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი. როგორ ხედავს ლენორმანი? აბა ვნახოთ სამშაბათი დღისთვის პროგნოზს. ზოგადად როგორ ხედავს სამშაბათი დღის პროგნოზს? აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის ნახეთ, რაღაცა სიახლეების დღეა, სიახლეების, რაც თქვენ ეხლა არ იცით, ან იცით როგორი რაღაცაა, კი როგორ არა მზადხართ თქვენ ამისთვის ყველაფრისთვის, მაგრამ ჯერ ასე ადრე არ როგორ გითხრათ, იმ დროზე ადრე ხდება ეს მოვლენა, როცა თქვენ მოელოდით. გესმით, თქვენ უფრო მოელოდებოდით აი ამ რაღაცას, რაც მოხდება უფრო გვიან. უფრო გვიან. ამისი ჩანასახი, აი ანუ რაც უნდა მოხდეს, აი ეს კარგი რაღაცა თქვენ ცხოვრებაში, მეორე ვარიანტზე ვსაუბრობ, კარგი რაღაცა რაც უნდა მოხდეს, ხო? აი ამისი ჩანასახები ჩანს უკვე სამშაბათ დღეს. ხო გესმით? აი რაღაც საფუძველი, ნიადაგი ეყრება უკვე აი ამ რაღაცას, რომელსაც შემდეგ მოყვება ძალიან ძალიან კარგი, წარმატებული და პროგრესული რაღაცები, რაც პირდაპირ სინათლეს შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში. აი ასე ხედავს ზოგადად აი ეს ჩვენი დიდი ლენორმანი. ეს ჩვენი დიდი ლენორმანი და ახლა გადავიდეთ პატარა ლენორმანზე, ვნახოთ როგორ ხედავს ეს ჩვენი პატარა ლენორმანი სამშაბათ დღეს. პირად ურთიერთობას როგორ ხედავს? იქ დიალოგი, ურთიერთობა, აი როგორ ხედავს სამშაბათი დღის გადასახედიდან? როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის? როგორ ხედავს აი ამ ყველაფერს? ვნახოთ აბა. თქვენ ახლა მარტო ხართ? მარტო ხართ და განცდებში ხართ, ხო? მარტო ხართ, განცდებში ხართ და ნერვიულობთ. მაგრამ სანერვიულო არაფერი არ არის. თუ წავიდა, არ გაეკიდოთ. ეს წასასვლელი იყო ეს ადამიანი თქვენგან, სამყარო თქვენ გიფრთხილდება, სამყაროს თქვენ უყარხართ ძალიან და რაც თქვენ ცხოვრებაში ხდება, ეს ხდება თქვენ საკეთილდღეოდ. რომ თქვენ უფრო მეტად არ დაზიანდეთ, რომ თქვენ უფრო მეტად არ გეტკინოთ გული და უფრო მეტად არ ინერვიულოთ. შემდეგ ვნახოთ აბა. ვნახოთ ამისი განრცობა, რა ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. ახლა უკვე გადადის დისტანციური, რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს. და აბა ვნახოთ სამშაბათს იქით. სამშაბათს რომ გასდება თქვენი პირადი ცხოვრება, ცხოვრებაში რა ჩანს? აბა ვნახოთ. თქვენს პირად ცხოვრებაში ჩანს სიმშვიდე, ბედნიერება, სიკეთე, ახალი პოზიტიური ამბები, რაც დაკავშირებული იქნება თქვენს პირად ურთიერთობასთან, რაც დაკავშირებულია თქვენს ოჯახის შექმნასთან და რაც დაკავშირებულია ფუძესთან, ზოგადად ოჯახთან, რაც მოიაზრება. აი ეს მოკლედ რაც შეეხება სამშაბათი დღის ამბებს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მეორე ვარიანტისთვის. ეხლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, სამსახური, თქვენი ფიქრები, როგორ ხედავს ორშაბათი დღის გადასახედიდან კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, წარმატებას? კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, წარმატებას. გადასარევი, აი ნახეთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, თქვენი ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის. ნახეთ თქვენი ჩანაფიქრი, გასაღები, ახალი სამსახური, რაღაც კარგი ხელფასიანი სამსახური, აი თითქოს აი ნანატრიო რო იტყვიან, აი ნან რაც გინატრიათ, აი ისეთი სამსახური. ბედნიერება, თქვენი ბედნიერება და წარმატება და სიმშვიდე. მე მგონი ხედავთ კარიერასთან დაკავშირებით სამი არკანი ამოვიდა. თითოეული არკანი შეგახსენებთ, რომ არის უნიკალური ინფორმაციის მატარებელი და ფაქტიურად ეს არის პროგრამა. აი ახლა ეს სამი არკანი წარმოადგენს პროგრამას და ესე იგი ვიზედას რეზონირდება ეს ინფორმაცია, მისთვის არის აი ეს კომბინაციაც. შემდეგ
ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ აბა, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ჯანმრთელობა ჩანს აქ და აბა ვნახოთ რა გადის თქვენგან. რა გადის თქვენგან? ავადმყოფობა. ავადმყოფობა გადის თქვენგან. არ ვიცი, ახლა ძალიან მოხშირდა ამ კორონას შემთხვევები ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება და გაუფრთხილდით თავს. ძალიან კარგად გაუფრთხილდით. სვით წყალი, კლუბ-კლუბ სვით წყალი რეგულარულად მთელი დღის განმავლობაში. აი ესე გედგათ, აი მე მიდგას ესე ბოთლით წყალი მაგიდაზე და თვითონ მახსენებს ახლა ეს ბოთლი, რომ უნდა დავლიო წყალი გესმით. აი ესე დაიდგით ბოთლით წყალი მაგიდაზე და სვით კლუბობით, რომ ესე იგი ეს კორონავირუსი თუ მოხვდება და უშვათ თქვენს აი ამ ყელში და რაღაცა რომ ამ წყალმა ჩარეცხოს გესმით და რომ არ მოხვდეს ბრონქებში და ფილტვებში. აი ესეთნაირად გადაირჩენთ თავს შემოკარგებო. მე ასე ვარ და აი მადლობა ღმერთს, რომ რა ვიცი, აი არ შემხვედრია და არაფერი. ხო, შემდეგ ესე იგი, სოციუმში თქვენი დამოკიდებულება ხალხთან, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, შეიძლება ეს მოიაზრებოდეს ოჯახის წევრები, მეგობრები, ამხანაგები. სოციუმში. ცოტა არ იყოს სოციუმის ხასიათზე თქვენ არ ხართ რაღაც სამშაბათ დღეს და ისე გაფრთხილებთ თქვენ. არ არის გამორიცხული, რომ აი სწორედ რესპირატორული ეს ავადმყოფობა, რაც ასოცირდება ძირითადად აი ამ კორონავირუსთან, შეიძლება ჰაერით საზოგადოებიდან გადმოვიდეს. ამიტომ ფრთხილად იყავით. აბა ვნახოთ რამდენად არის ამის საშიშროება. კი ბატონო, კი პირდაპირ კავშირში ხართ ამ საშიშროებასთან და ძალიან ფრთხილად იყავით. სამშაბათ დღეს დასნებოვნების და აი ამ ინფექციის და აი ამ ვირუსის აკიდების დიდი ალბათობაა და ძალიან ფრთხილად იყავით. ატარეთ პირბადეები. და რაც შეეხება ახლა სამშაბათ დღეს თქვენს ჩანაფიქრებს, რამდენად ასრულებადია ეს თქვენი ჩანაფიქრები სამშაბათ დღეს. სამშაბათ დღეს. რაღაც ესე იგი თქვენი ჩანაფიქრი აი ასეთია. თქვენს ჩანაფიქრს ეხლავე კარგად თქვენურად გავშიფრო. თქვენი ჩანაფიქრი მოითხოვს რაღაც დიპლომატიურ მიდგომას რაღაც საკითხთან. თქვენ დაგჭირდება დიპლომატიური მიდგომა. დიახ, ეს ზოგადად საერთო დიპლომატიური მიდგომა ყოველ ჩვენთაგან სჭირდება და ეს არის აუცილებელი ყოველდღიურ ცხოვრებაში. ადამიანებთან ურთიერთობა არ არის ადვილი შემოკარგებო. დიპლომატია, მიტევება, თუნდაც გაუბრაზდეთ, უნდა შევიკავოთ თავი, იმიტომ რომ ჩვენც თუ ავყვებით, ეს რა გამოდის? აგრესიას უნდა დაუპირისპიროთ, შურისძიებას უნდა დაუპირისპიროთ? არა და არა, არავითარ შემთხვევაში. ყველა ვარიანტი ჯობია დათმობა. ყველა ვარიანტი. და მე თქვენ იგრძნობთ, როგორ აღივსებით ენერგიით. რაც უფრო მეც მოითმენთ, უფრო მეტი ენერგია მოგეცემათ. რაც უფრო მეც არ დათმობთ და რაც უფრო მეტ აგრესიას გამოავლენთ, ხო? უფრო მეტად დაიღლებით, უფრო მეტად წაგერთმევათ ენერგია. მე მგონი ეს ყველას გამოუცდია ნერვიულობა, რამდენად ცუდად მოქმედებს ნერვულ სისტემაზე და საერთოდ ზოგადად ჩვენს ენერგიებზე. ხო, აი მოკლედ აი აქ ესე და თქვენ ჩანაფიქრებთან დაკავშირებით რაღაცა სიახლეები შემოდის თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში სიახლეების პერიოდია. აგრეთვე შეიძლება ითქვას, აი ამ სიტუაციაში თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ თქვენი ძალიან ისეთი ჭკვიანური ნაბიჯებით. აი ესეთია მეორე ვარიანტისთვის სამშაბათი დღის პროგნოზი.
შვენიერია პირველიც და მეორეც, მეორე ვარიანტიც, ორივე ვარიანტი იყო შვენიერი და მშვიდობიანი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიმღებთათვის და აროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, აროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, მომწერეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ყველაფერი. ასეთი მომსახურება პერსონალურად გაშლა არის ფასიანი და ამ წვრილმანებზე მოგწერთ პირადად და მეკონტაქტეთ პირადად. ასე რომ გისურვებთ ბედნიერ, ჯამრთელ, წარმატებულ სამშაბათ დღეს. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო.